რო გახსოვს რო გეუბნებოდით ქაჯაიას ნახე მეთქი და როგორც და კიდე შემოვიფარგლე კორექტურობით და ჩართვაზე ზემოთ იყო სხვა ჟურნალისტებიც და ნუ დანარჩენი უსმინეთ რა ველაპარაკე, რო გეუბნებოდით აი იმას რო გიყვებოდით. წითელია გადავწვანეთ კიდეც. არ მინდა პროსტა. ავად რატო? არ შეუძლია რომ გადაიღო? ავად რატო ვარ რა? ავად არის, შეურაცხყოფა მომაყენა ავადთა ხარო რა. და მივუტრიალდი და ვეკითხები ავად რატო ვარ მეთქი რა. შეურაცხყოფას რატომ აყენებ? აბა ავადთა ხარო რა. სტრიმერი ვარ, სტრიმერი. ვლოგერი ვარ, ვლოგერი. რა, არაფერი არ მithქვამს, გადაგიღე, გავედი. ესე? ზემოდან ვერ როგორ რანაირად აბა. აქედან როგორ გადაგიღო ზემოდან? აი ესეთი აი ხო არ მგეუბნები. პირიქით ხელს არ შეუშლი მეთქი გამოვალ მეთქი თო. არა, შენ სისწრუთის დეტექტორი ხარ და იმიტომ. გამიგე? სხვა არხებთან არა. შენ ხარ სიცრუის დეტექტორი. ვერა მეთქი, იმიტომ რომ სიცრუის დეტექტორი ხარ. შენ რო საუბრობდი სიმართლეს, კიდე ხო ცრუობ ყველაფერს, ყველაფერს ამახინჯებ. და მაგიტო.